დაზღვევა. თუ რამე ცუდი მოხდება და ვინმეს გაუჭირდება, გეხმარება და გიცავს, რომ ყველაფერი ისევ კარგად გახდეს. შენი აზრით, რა არის ზარალი? ზარალი არის, როდესაც რამე გაგიტყდება, გაგიფუჭდება, დაგეკარგება და ამ დროს დაზღვევა გეხმარება. რა არის რისკი? რისკი არის საშიშროება, რომ რაღაც ცუდი შეიძლება მოხდეს. რა კავშირი აქვს რისკს და დაზღვევას? რისკი არის საშიშროება, რომ შეიძლება რაღაც ცუდი მოხდეს. დაზღვევა კი გვიცავს, რომ ძალიან არ დავზარალდეთ. სადაზღვევო პრემია რა არის? სადაზღვევო პრემია არის ის ფული, რომელსაც ყიდულობ დაზღვევას. სად იყიდება დაზღვევა? დაზღვევა იყიდეა სადაზღვევო კომპანიაში, სადაც მიდიხარ და ამბობ: მინდა დაცვა, შენ უხდი ფულს და ისინი გპირდებიან, რომ თუ რამე ცუდი მოხდება, დაგეხმარებიან. შენი აზრით, რისი დაზღვევა შეიძლება? შეიძლება დავაზღვევოთ ყველაფერი, რაც გვიყვარს, რომ არ გაფუჭდეს და არ დაგვეკარგოს. შენი აზრით, რატო უნდა დაეზღვიო? თუ მოხდა საავარიო შემთხვევა, დაზღვევა გადაიხდის ჩვენს ნაცვლად. რა არის სადაზღვევო პოლისი? სადაზღვევო პოლისი არის ფურცელი, სადაც წერია როგორ დაგეხმარებიან. რა არის სადაზღვევო შემთხვევა? სადაზღვევო შემთხვევა არის, როდესაც რამე ცუდი მოხდება და დაზღვევა გვეხმარება. იქნება თუ არა სადაზღვევო შემთხვევა თუ ნაყინი გაგიდნა? არა, იმიტომ რომ ნაყინი მზეზე ძნევა და მზის ბრალია. როგორ უნდა მოიქცე, თუ სადაზღვევო შემთხვევა დადგება? თუ რამე ცუდი მოხდა, უნდა დავრიკოთ სადაზღვევო კომპანიაში და უნდა უთხრათ რა მოხდა. შენ რას დააზღვევდი? ჩემო თახს დავაზღვევდი, ხანძარი რა ექნებოდა, სათამაშო თუ გამიფუჭდებოდა, ახალს ვიყიდიდი. თუ გაგიგია რამე უცნაურ დაზღვევაზე? კი, თურმე არსებობს დაზღვევა, რომელიც უსოპლანეტელების მიერ გატაცებისაგან გიცავს. ხარ თუ არა შენ დაზღვეული? კი, დაზღვეული ვარ, დედა მითხრა, რომ დაზღვეული ხარო. დაზღვევა დახმარებაა. დაზღვევა ზრუნვაა. დაზღვევა უსაფრთხოებაა. დაზღვევა არის სიმშვიდე. დაზღვევა ჩემი სუპერგმირია. დაზღვევა, როცა არ გვეშინია. დაზღვევა დაცვა! დაზღვევა!